ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ არაბული ქალაქების მშენებლობა გამოუსწორებლად დააზიანებს საქართველოს. ამავდროულად ჩვენ გვესმის, რომ ყველას აქვს უფლება ჰქონდეს საკუთარი აზრი. ჩვენი აზრით კი არაბული ქალაქების მშენებლობა არც ერთ შემთხვევაში არ უნდა განხორციელდეს, თუ არ იქნება მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობის მხარდაჭერა და თანხმობა. მე ეხლა ვიმყოფები მოწამეთაში, ქუთაისში. აი აქ მოწამეთას მონასტერში დაბრძანებულია ორი დიდმოწამის, დავით და კონსტანტინე არგვეთის მთავრების წმინდა ნაწილები. დავით და კონსტანტინე არგვეთის მთავრები არაბებმა მოკლეს. არაბული მშენებლობების მხარდამჭერები ჩვენ მთელ რიგ ბრალდებებს გვდებენ. ეხლა ყველას მინდა საჯარო და მკაფიოდ უთხრა. ჩვენ არც რუსეთი გვაფინანსებს, ჩვენ არც ამერიკა გვაფინანსებს, ჩვენ არავისთან არა ვართ გარიგებული და ჩვენ არავინ არ გვმართავს. ახლა მე დიდმოწამე დავით და კონსტანტინე არგვეთელი მთავრების წმინდა ნაწილებთან ვარ. ვიშველიებ მეხუთე ფსალმუნს. წარწმედილ ვიყო, თუ ტყუილია რასაც ვამბობ.